17 წელი სრებრენიცას ტრაგედიიდან ბალკანეთის ომის დროს ბოსნიის ქალაქში 1995 წელს 8000-ზე მეტი ბოსნიელი მამაკაცი და ბავშვი მოკლეს. დაღუპულთა დიდი ნაწილი წლების განმავლობაში საერთო საფლავში იყო დამარხული. იდენტიფიკაციის შემდეგ დღეს 520 ნეშტი ხელახლა დაკრძალეს. გენოციდის მოწყობაში ბოსნიელი სერბი გენერალი რატკო მლადიჩია ეჭვმიტანილი. გენერალს ჰააგის ტრიბუნალი ასამართლებს. სრებრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ ხოცვა-ჟლეტად არის აღიარებული. Краснодарის მხარეში აღდგენითი სამუშაოები ამ წუთებში გრძელდება. სტიქიით დაზარალებული კრიმსკის მოსახლეობა საკუთარ სახლებში კი ვერ ბრუნდება. ასობით საცხოვრებელი სახლი მთლიანად არის განადგურებული. სტიქიამ სულ 29000 ადამიანი დააზარალა. მათი დიდი ნაწილი ამ დრომდე დროებით თავშესაფარშია. სტიქიის ზონაში ჰუმანიტარული დახმარების ნაკადი არ წყდება. დაღუპულებისა და დაზარალებულების ოჯახებს კი ფინანსურ კომპენსაციას პირდებიან. თუმცა მოსახლეობა ხელისუფლების ამ დაპირების მიმართ სკეპტიკურადაა განწყობილი. Мы надеемся, что как-то помогут. Имеди гокс დაგвахმარებიან ორბავშთან ერთად საცხოვრებელი სახლისა და ქონების გარეშე დავშვით. არ გოქს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, არც ავეჯი. მხოლოდ იმედით ვარცხებთ. ამჟამად ნათესავებთან ცხოვრობთ. სირიაში, ირანსა და ერაყში შეხვედრების შემდეგ კოფიანანი გარო ჟენევის ოფისში დაბრუნდა. ყოფილი გენერალური მდივანი ვიზიტის შედეგებს შეაჯამებს. სირიის რეჟიმის შეცვლას ირანი და რუსეთი ეწინააღმდეგებიან. დამასკოსთან დაკავშირებით მომზადებული რეზოლუციები მოსკოვმა და პეკინმა უშიშროების საბჭოს ხდომაზე უკვე დაბლოკეს. სამხრეთ კორეაში პრეზიდენტის უფროსი ძმა დააკავეს. ლისანდ დუეკი ქრთამის აღებაშია ბრალდებული. პროკურატურის მტკიცებით პრეზიდენტის ძმამ ბანკირებისგან ქრთამის სახით $500,000 აიღო. სანგ დეუკი პარლამენტის წევრი იყო და ძმის საარჩევნო კამპანიაში აქტიურად მონაწილეობდა. სარკინიგზო ავარია ოჰაიო შტატში. სატვირთო მატარებელი რელსებიდან გადავარდა და ცეცხლი გაუჩნდა. დაშავებულია ორი ადამიანი. მატარებლით სოფლის მეურნეობისთვის განკუთვნილი შხამ ქიმიკატები გადაჰქონდათ. ინციდენტის შემდეგ ერთი მილის რადიოში მოსახლეობის ევაკუაცია მოხდა. ავღანელი ქალების საპროტესტო აქცია ქაბულში. აქციის მონაწილეები რამდენიმე დღის წინ ავღანელი ქალის ლინჩის წესით გასამართლებას აპროტესტებენ. საუბარია ერთ-ერთ სოფელში ღალატში ეჭვმიტანელი ახალგაზრდის საჯარო სიკვდილით დასჯაზე. უცნობმა მამაკაცმა 150-მდე ადამიანის თვალწინ ქალს თავში 5 ტყვია ესროლა. ავღანელი ქალები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ და მკვლელის გასამართლებას მოითხოვენ.